ქეთის ადმინისტრაციულ ერთეულში სამელიორაციო სამუშაოები მიმდინარეობს. Проекти შესაბამისად ნატანი მასისგან და ხემცენარეებისგან იწმინდება 3 კილომეტრიანი წყალშემკრები არხი. Ხამისკურის ადმინისტრაციულ ერთეულში ხელმოსაფარიანი მინისტადიონის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. Спортული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტი ადგილობრივი მოსახლეობის წინადადების საფუძველზე და ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება. Პროექტის სახელშეკრულებო ღირებულება 39,528 ლარს შეადგენს. Ახალი ხიბულის ადმინისტრაციული ერთეულის საშეროზიო უბანში გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. Პროექტის შესაბამისად შიდა სასოფლო გზაზე დაიგება ასფალტის საფარი, მოეწყობა კიუეტები, მილხიდები და ეზოებთან მისასვლელები. Инфраструктурული პროექტი საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება და მისი სახელშეკრულებო ღირებულება 1,553,000 ლარია. Ხობის კულტურის სასახლის დიდ დარბაზში ხობის მუნიციპალიტეტის სკოლების გუნდების მონაწილეობით ინტელექტუალური თამაში რა, სად, როდის, ევროპის შესახებ გაიმართა. Интеллектуалურ თამაში პირველი ადგილი ქალაქ ხობის ნორის საჯარო სკოლის გუნდმა, ევრატომი, მეორე ადგილი ახალსოფლის საჯარო სკოლამ, ხოლო მესამე ადგილი პატარა ფოთის საჯარო სკოლის გუნდმა დაიკავა. 6 აპრილს ხობის ცენტრალურ პარკში სპორტის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით შეჯიბრებები გაიმართა მაგიდის ჩოგბურთსა და გეზრბენში. Спортул შეჯიბრებაში გამარჯვებული და პრიზიორი სკოლის მოსწავლეები თასებითა და სიგელებით დაჯილდოვდნენ. Спортის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ხობის მუნიციპალიტეტის მერიის და ხობის მუნიციპალიტეტის სპორტის ცენტრის ორგანიზებით ჩატარდა. 7 აპრილს ხარების დღესასწაულზე ხობის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში დეკანოზმა ილია ლომაიამ საზეიმო წირვა ლოცვა აღავლინა. Მსახურების დასრულების შემდეგ ჩატარდა შვიდგზის სეთისხების საიდუმლო. Ხობის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში გაიმართა ნორჩი ჟურნალისტების შეხვედრა მუნიციპალიტეტის მერთან დავით ბუკიასთან. Საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრომ კონკურსში სამუსიკო სასწავლებლებში ინსტრუმენტების განახლება გამარჯვებული პროექტები გამოავლინა. Სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსში გამარჯვებულ პროექტებს შორისა ხობის მუნიციპალიტეტის კულტურულ-საგანმანათლებლო საზოგადოებრივი ცენტრის პროექტი სამუსიკო სასწავლებლებში ინსტრუმენტების განახლება. 7 აპრილს ტურისტული კლუბის მაჩხომერის მიერ ველო გადარბენის ორგანიზება განხორციელდა მარშრუტით ქალაქი ხობი ყულევი. Საზოგადოების და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად 1999 წლის 9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს და ქალაქ ხობში სამშობლოს ერთიანობისათვის თავდადებულთა მემორიალი დახეთაში. 9 აპრილს დაღუპული ნათია ბაშალიშვილის სახელობის წყარო ყვავილებით შეამკეს. 9 აპრილის პარკში ხობის წმინდა სამების სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა კირიონ დარასელიამ სამშობლოს ერთიანობისა და დამოუკიდებლობისათვის თავდადებულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა.